ეს არის ძალიან მარტივი ფორმულა, რომლის ერთადერთი მიზანია საათიდან წუთის გამოყოფა. ვთქვათ, გვაქვს საათი და გვინდა გამოვყოთ წუთი. წერთ ფორმულას, შეგვაქვს უჯრა, სადაც წერია საათი და სულ ეს არის. არა აქვს მნიშვნელობა საათი 12 საათიანი AM PM-ის სტილით იქნება დაწერილი თუ 24 საათიანით. მაინც გამოიტანს წუთებს. ასევე არა აქვს მნიშვნელობა საათთან ერთად თარიღი ეწერება თუ არა. თუკი Excel-ის მიერ სწორად არის აღქმული ეს ფორმატი, მაშინ მაინც გამოიტანს წუთებს. Excel-ში დროს 0-დან 24 საათამდე შეესაბამება 0-დან 1-მდე რიცხვი. შესაბამისად, ყველა წუთს და ყველა საათს შეესაბამება თავისი რიცხვი. მაგალითისათვის, აი ამ რიცხვის შესაბამისი წუთი არის 25. რომელსაც თუკი გადავიყვანთ შესაბამის ფორმატში, მივიღებთ 18 საათსა და 25 წუთს.